იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის აპარატისა და საქართველოს პარლამენტის ილია ჭავჭავაძის სახელობის ეროვნულ ბიბლიოთეკას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომელიც 2 წლის განმავლობაში სხვადასხვა ერთობლივი ღონისძიებების გატარებას ითვალისწინებს. მემორანდუმის ფარგლებში ეროვნულ ბიბლიოთეკაში წიგნის მუზეუმში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე რუსლან აბაშიძემ და ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალურმა დირექტორმა კონსტანტინე გამსახურდიამ ჩხოტუების საგვარეულოს საოჯახო არქივი გახსნეს და აფხაზეთის მთავრობის მიერ ინიცირებული პროექტის ფარგლებში ესპანეთიდან ჩამოტანილი მნიშვნელოვანი დოკუმენტები, ფოტოები და პირადი ნივთები დაათვალიერეს. პროექტი აფხაზური არქივები აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის, საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკისა და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი ძალისხმევით განხორციელდა. ეს არის მემორანდუმი თანამშრომლობის შესახებ ჩვენი იუსტიციის და სამოქალაქო თანასწორობის სახელმწიფო მინისტრის აპარატისა და ბიბლიოთეკის შორის და ეს მემორანდუმი მოგცემს შესაძლებლობა, რომ ჩვენ ეს პროცესი უფრო გავაღრმავოთ, უფრო აქტიურად მოვახდინოთ ამ პროცესის რეალიზება, განვახორციელოთ ერთობლივად ისეთი პროექტები, რომელიც უკავშირდება იმ საგანძურების და განძების დაბრუნებას საქართველოში და განსაკუთრებულად ეს რა თქმა უნდა უკავშირდება აფხაზეთს. ეს არის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რაც გულისხმობს იმას, რომ არქივი, რომელიც ჩვენ გადმოგვეცა, ასევე იქნება ხელმისაწვდომი მთელი საზოგადოებისთვის, მათთვის, ვინც საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს და მათთვის, ვინც დროებით ოკუპირებულ საქართველოს, ასევე საქართველოს ტერიტორიაზე განაგრძობს ცხოვრებას. ეს არის ძალიან დიდი მასალა, აქ არის წიგნების, აქ არის პირადი კორესპონდენციები, აქ არის უამრავი კასეტა. ძალიან მნიშვნელოვანი მემორანდუმი გაფორმდა საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკასა და ჩვენს უწყებას შორის. ჩვენთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის ეს მასალები ძალიან მნიშვნელოვანია, რამეთუ შეიძლება ამან ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს სამშვიდობო პროცესში და მნიშვნელოვანია ისიც, რომ ეს მასალები ხელმისაწვდომი გახდება ფართო საზოგადოებისთვის და პლუს ამას აფხაზეთის არქივში განთავსდება ამ მასალების შესაბამისი ასლები.